აი აქ, ამ პერიმეტრზე. მუშტაიდის ბაღის ჩათვლით 60-იან წლებში ჯებირის მაგვარი გამყოფი ზოლი გააკეთეს ესეთი სქელი მილებისაგან. ერთვენიერ დღეს ეს მილები სამ ადგილას გაღონული დახვდათ. აპორიაკდნენ ქალაქის მესვეურები, დაიწყეს ძიება. ხო მაშინ აქ კინოსტუდიის გარდა არაფერი იყო და დამნაშავეს მალე მიაგნეს. ბაშიაჩუკი ახალი გამოსული იყო ეკრანებზე და ყველა გაოცებული შესცქეროდა კაცს აბდულ შახილს, რომელიც დარცხვენილით თავჩაქინდრული იდგა და ყვებოდა. მეგობარს ველოდებოდი და შემთხვევით შემომეღუნაო. არ გაუსწორებიათ, დიდხანს იყო. სანამ ის თბილისი იყო, სხვა თბილისი. ეს ისე. პატარაობაში სიტყვა გოგოს ვერ ამბობდა და დოდო გამოსდიოდა. ეს სახელი შერჩა. კეთილი ბავშვი იყო, თბილი, წყნარი, ქარგავდა. ოჯახურ სპექტაკლებში მონაწილეობდა. ვერავინ წარმოიდგენდა მაშინ, რომ ქალაქის უპირველესი თამადა და მოჩხუბარი გამოვიდოდა. არაჩვეულებრივმა პიროვნებამ და რეჟისორმა ბატონმა მერაბ კოკოჩაშვილმა გაიხსენა დიდი მწვანე ველის გადაღებისას დიდხანს მოუწიათ ექსპედიციაში ყოფნა. ერთხელ დოდოს ვერ პოულობენ. მერე შეამჩნიეს, სადღაც შორს მორზე იჯდა, დაღონებული. რაღაცას ფიქრობდა. მისულა ბატონი მერაბი და უკითხია, რა იყო დოდო, რა მოგივიდაო და უსმოთ ასეთი პასუხი მიიღო. დედა მინდაო. უსიყვარულოდ არ არსებობს თვითუგდებაც არ არსებობს უსიყვარულოდ. დათერი შვილი. დათერი. დედა ნინო ანდრონიკაშვილი ულამაზესი ქალბატონი გახლდათ. ძალიან ეამაყებოდა ანდრონიკაშვილობა. სახლში კედელზე ბიზანტიის იმპერატორების, კომნენოსების სასახლის ფოტო ჰქონდა. ანდრონიკე კომნენოსის შთამომავლები არიან ანდრონიკაშვილები. აღშფოთებული ამბობდა, ეს ანდრონიკაშვილის ქალი აბაშიძეს როგორ გავყევიო. დოდო იქით უტევდა. ანდრონიკაშვილებზე ნაკლები რითი ვართ, აბაშიძეები. ის კი არა, მეტიც ვართ. ანაჩემის ბებია ეფროგდიაშვილი, ეს პირველი მსახიობი. ფრიად განათლებული ქალი იყო ეფროგდიაშვილი. მას შვილები დარჩა რამოდენიმე შვილი და წარმოიდგინეთ, რომ
ისეთი ქველმოქმედი ხალხი გამოვიდა ყველა. ვანიკო აბაშიძე სანდრო ახმეტელთან ერთად დახვრიტეს 37-ში. მაშინ ვანიკო აბაშიძე რუსთაველის თეატრის მსახიობი აღარ იყო. რეპრესიებს განარიდეს და ლანჩხუთში გადაიყვანეს. იქ დასი შექმნა. რამდენიმე სპექტაკლიც დადგა. ერთხელ რეპეტიციაზე წავიდა და უკან აღარ დაბრუნებულა. თეატრალურ ინსტიტუტში შევედი 45 წელს. სხვათა შორის თეატრალურ ინსტიტუტში ჩემი მიღება სადაც კურიოზული გამოდგა ცოტა. მე მქონდა ლირიული ლექსი, დასაკითხად არჩეული და რაღაც საშინელი ხმით გავგიოდი ამ ლექსს. რაც ესეთი შიშიც კი შეიქმნა პროფესორებს აუდიტორის დატოვებაც უნდათ. და იფიქრეს რომ მაინც ვერა ეს კაცი სტუდენტი აბიტურიენტი და მიმიღეს პირობით. ну შემდეგ დავჭი თეატრალურ ინსტიტუტში დავამთავრე 59 წელს. ჩააბარა თეატრალურ ინსტიტუტში. სხვათაშორის ძალიან კარგად სწავლობდა. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი დღეს ფიქრობს, რომ დოდოს შეუძლებელია კარგად ესწავლა, იმიტომ რომ თავიდანვე რაღაც ესეთი ცხოვრების წესი ჰქონდა, ლაღი და ქუჩაში სირბილი, მეგობრები, ძმაკაცები, მაგრამ ეს ასე არ არის, მთლად იყო ძალიან წიგნიერი მსახიობი, კითხვა უყვარდა ძალიან და თვლიდა სხვათა შორის ყოველთვის, რომ მსახიობი და რეჟისორი უნდა იყვნენ ყველაზე განათლებული ადამიანები. ამიტომ სულ ყოველთვის კითხულობდა სხვადასხვა ლიტერატურას, სხვადასხვა ჟანრის ლიტერატურას. ნუ ახლა მხატვრულზე არ ვლაპარაკობ. პოეზია იცოდა შესანიშნავად. მე არ მახსოვს ერთი დღე, არა დაღლილი დოდოც რომ მოდიოდა გადაღების შემდეგ, რომ მას რაღაც წიგნი არ ჭიროდა და რაღაცა პერიოდი მაინც არ ეკითხა დღის განმავლობაში. და ასე იყო სტუდენტობის წლებიდან. სხვათა შორის კარგად სწავლობდა, ეს იმითაც გამოიხატება, რომ მას პირველს აკაკი დვარიშვილთან ერთად ინსტიტუტში სწავლის, თეატრალურ ინსტიტუტში სწავლის დროს მიენიჭათ კოტე მარჯანიშვილის სტიპენდია. და იმავე წელს ჩავირიცხე რუსთაველის თეატრში მსახიობად. წლების შემდეგ როდესაც დოდო რუსთაველის თეატრში მიიღეს სპექტაკლში ყაჩაღები როლენის როლი ითამაშა. ამავე სცენაზე ეს როლი მამამისმა ითამაშა. დოდოს იმ კოსტუმის მორგება მოუხდა, რომლითაც მამამისი სცენაზე გადიოდა. ამ კოსტუმზე ამოტვიფრული იყო ინიციალები V.A. ვანიკო აბაშიძე. დოდო უსაყვარლესი პიროვნება იყო საერთოდ. პიროვნება, რომელსაც უდიდეს პატივს სცემდნენ. და ყველაფერი ეს მოდიოდა სწორედ იმიტომ, რომ ეს იყო განათლებული, ჭკვიანი, უაღრესად ვაჟკაცი, ფიზიკურად ძალიან ძლიერი, სულიერად ლამაზი ადამიანი და ყველაფერი ეს მის ნიჭიერებაში გამოიხატებოდა. იცით, იმდენად უყვარდათ ის ცხოვრებაში, რომ აი სუფრა დოდოს გარეშე ცდილობდნენ, რომ რაღაც არ ყოფილიყო რა, სულ დოდო ყოფილიყო თამადა. თან ხომ გესმით ეს რაღაცნაირად თითქოს სასაცილოც არის, მაგრამ აი ასეთი იყო, უყვარდათ. ძველ სტუდიაში, ახალი სტუდია არ იყო. დოდო რო შემოდიოდა თავისი ხმით, თავისი ხუმრობით, თლიანად მთელი სტუდია იყო გართული მის გარეშე. და პირველი როლი, რომელიც მე და თამაზ მელიამო შევთავაზეთ, ეს იყო შოფრის როლი თეთ კარავანში. იქამდე დოდო თამაშობდა ისეთ კომიკურ როლებს კინოში. და აქაც რო დავიწყეთ გადაღება, დაიწყო ხელების ქნევა და მე ეს არ მიდოდა. ამიტომ თხოვე
ჩემ ასისტენტს ვაიღეთ 2 გირი და ჩამოვკიდეთ ხელებზე. და დოდო ნელა მიეჩვია რომ არ უნდა აქნიოს ხელები და უბრალოდ შეულებრივად ასე თქო ითამაშოს. შემდეგი ჩვენი შეხვედრა იყო არაჩვეულებრივ გამოფენას. კურამ ლორდ-კიპანიძე, ვასილ ჩხაიძე, ვალენტინა ტელიჩკინა და დოდო. დოდო იქ თამაშობს მსახიობს. იქ არის ესეთი სცენა, აივანზე ის კითხულობს ოტელოს ტექსტს. რატომ იცით? იმიტომ რომ მისი მასწავლებელი იყო აკაკი ხორავა და კითხულობდა ოტელოს მონოლოგს. ერთხელ როცა ალეპოში ოსმალი ვინმე ავს იდეთკბუ ჯამაკი კონზე მოსული ვენეციელსა სანდერცა ამის ქვეყანას რუში უდიარი სიტყვებით მოიხსენიებდა მივსდი ემ ხაფაქსა წახსაცი დაცვეთის და დავკარ აი სუნთქეთ ამოჩ სუნთქეთ ასე დავგარინა საფირუს ელეცურმუ ჩემო სამჭობლო მწარე შენი ვარ შენთვის მოვდები შენზე მოვიარე ერთშენიერ დღეს კინოსტუდიაში ვზივარ ოთახში ვფიქრობ წერ რაღაცას ვფიქრობ როგორ გადავიფიქრო ეს გმირი რა ვქნა როგორ მოვიქცე და უცებ გავიგე აი ვიღაცამ იცით როგორ ამოიოხრა აი ისეთი ოხრა იყო არ ვიცი რა გადავიხედე ფანჯრიდან მესამე სართულზე იყო ჩემი სამუშაო ოთახი და რას ხედავ დოდო ავაშიძე კიბეზე ზის და ოხრავს მე გაირკვა რომ მას მძიმე სიტუაცია ჰქონდა ოჯახში მეუღლესთან დაშორდნენ ისინი მეუღლეს და დოდო დაშორდნენ და აი ამას მარტო კვირადღე იყო იცი ცარიელი იყო კინოსტუდიის ეზო და აი მარტო ოხრავდა აი ამ ოხრამ გადავწყვიტა ყველაფერი მე მივხვდი რომ დოდო გააკეთებდა იმ როლს აუცილებლად ვაია დიდი მწვანეველი აღმოჩნდა ფილმი და სწორედ სოსანას როლი აღმოჩნდა ის შემოbrunების წერტილი საიდანაც ერთგვარად ძალიან ხშირად ვამბობთ რომ ცნობიერების შემოbrunება დაიწყო ასევე ქართულ საზოგადოებაში ეს არ გახდათ დაკავშირებული რაღაც ღია პროტესტთან ან რაღაცის მიუღებლობასთან მაგრამ ჯმუხი გასაოცარი სიჯიუტით და სიკერპით მოქმედი სოსანა, რომლის ღრმა ტრაგიზმშიც და რომლის არჩევანის სათუო საწყისშიც დევს მთავარი ღრმა მნიშვნელოვანი ადამიანის პიროვნების განმსაზღვრელი აღმოჩნდა სწორედ ის წერტილი, საიდანაც შემოbrunება დაიწყო. ბავშვობაში ბედმა გამიღიმა. პირველი ჩემი ფილმი მაციხვიტია, სადაც კოჭოიას როლს თამაშობდი და ბატონი დოდო აბაშიძის პარტნიორი ვიყავი. წლების შემდეგ, როცა აყვავდა ნუში მის შვილს თამაშობდი. ერთი ისტორია მახსენდება. 10 დუბლი გადავიღეთ. კადრიდან მიფრინაო. ფული ჩამიგდავჩები, არა. დოდო აბაშიძის ხელი რომ მოხვდება კადრიდან კი არა ოთახიდან გაფრინდები ნერვიულობდა რამე ხო არ გატკინე შვილო დოდო აბაშიძეზე მთავარი ის უნდა ითქვას რომ აი იყო ბუნებით მოვლენილი მსახიობი ეს ესეთი განსაკუთრებული თვისება ადამიანის აი ზოგი არის მსახიობი და ზოგი არა და დოდო იყო ჭეშმარიტი. ამისთვის დაბადებული, მე შემიძლია ვთქვა, ამ ქვეყნად.
მასთან მუშაობა ძალიან სასიამოვნო იყო, საერთოდ აი ასეთ მსახიობთან, რომელთვისაც ეს მოწოდება ღვთიური ნიჭია, იმასთან ძალიან ადვილია მუშაობა. ერთადერთი მომენტი მახსოვს, როცა გაძნელდა ძალიან მუშაობა, ეს იყო, აი როცა აყვავდა ნუსში სცენა ბებიასთან, გარდაცვლილი ლექსოს ბებიასთან, მაგრამ მძიმე სცენაა ძალიან და დოდო უბრალოდ რაღაცა ძალიან აღელვებული და აფორიაქებული იყო და აი დავიწყებდი სცენას და ჩერდებოდა და უნდა რომ აი არ შემიძლია ამის თამაში ასეთი როგორ არის ასეთი ეს კაცი ვერაფრით ვერ ვითავისებო იმას რასაც ის აკეთებსო და ერთხელ შევწყვიტეთ, მეორედ შევწყვიტეთ და მესამედ რომ აყვირდა სესილია თაყაიშვილი და იმას ძალიან უყვარდა ბილდსითვა ტყუობა სესილიას და პირისდაპირ აგინა დოდოს. შენ მსახიობი ხარ თუ ვიღაცა, თუ მსახიობი არ ხარ, წადი დაჯექი სახლში. თუ მსახიობი ხარ, ასეთი კი არა, სულ ესეთი ბოროტი და საშინელები მე უნდა ითამაშო და ეს მართლა ისეთი მომენტი იყო, ყველა გავჩერდით. რაღაც ხანი ესე ჩუმად ვიყავით და მე დავუდგა დავიწყოთ და მართლა არაჩვეულებრივად ითამაშა ეს სცენა. Ღვთმანი აუძახა. იმედა. მომიწია ხევსურულ ბალადაში ფილმში ერთად ცხოვრებამ ხევსურეთში ვიყავით, იქ ვიყავით, სადღარ ვიყავით. იქ ახლოს გაცნობა მომიწია ძალიან. ღია იყო ძალიან, ემოციური იყო ძალიან. გახსნილი იყო, გახსნილი. ერთანათაც ძლიერი გახდა ბატონო და ბუნებაც ასეთვე ქონდა, გახსნილი ღია, ხმაც. ძალიან მიჭის ახლა ყველაფერი წვრილმანის მოგონება. ასია ყველგან. ჯერ არ მუშაობენ, მერე კი ქუჩებში გამოდიან და ბარიკადებს მართავენ. Кошмар! Ой, ამას ემატება ისიც, რომ ხვალ შობადღია. წარმოიდგინეთ ახლა რა ყოფაში არიან ჩვენი უბნის წარჩინებული მოქალაქეები. ასე დაკნინებული ხომ არ შეხდებიან ისინი. რა სიტყვის სამგდელოება. ერისუბნის მელოდიებში ის პრისტავს თამაშობდა მე მის მოადგილეს და ის მოიგონა იმან კატამაძე რო ითხოვდა ესე მე იქნა გავშტარიყავი და ჩემი საქმე გავეკეთებინა. ეს იყო ძალიან დიდი სკოლა ჩემთვის რომ მის გვერდით ვიყავი და ყველაფერს ვაკეთებდი მისათვის რომ მისთვის ხარი ამება და რაც შეიძლება და სერიოზულად მოვკიდებოდი საქმეს. მისი როლები არანაირად არ გვანან ერთმანეთს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. აი წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ რომ სეთური, დიდი მწვანეველი, ფესვები. ვერ გაიგე ხო? უკულმა ეს ასიდა და უკულმა. ბასულებ. ხო? აბა, так. ის კი რამდენი რაღაცაა ხო? ვერისუბნის მელოდიები აბსოლუტურად სახასიათო, მკვეთრად სახასიათო და ამავე დროს კიდე ისეთი შესრულება, რომელსაც ძალიან ბევრი ვერ დაიტრაბახებს. თანდათან ბრძენდებოდა დოდო. საერთოდ ძალიან საინტერესო კაცი იყო. ამასინად გამახსენდა ასეთი რაღაცა კოტე მახარაძე ძალიან განათლებული და ნაკითხი კაცი იყო და ერთ ჩვენ თავყრილობაზე ასეთი რამე თქვა რომ საერთოდ ადამიანებიო ცდილობენ უკეთესად წარმოაჩინონ თავი ვიდრე თვითონ არიანო. ერთადერთი მაგალითი მე ვიცი დოდო აბაშიძის რომელიც არის ღრმად განათლებული ნაკითხი ეს არავინ არ იცის იმიტომ რომ არასოდეს ამის შესახებ ის არ ლაპარაკობდა. პირველი მერცხლის გადაღებებს მე ვესწრებოდი თავიდან ბოლომდე. რაღაც პატარა ეპიზოდური როლიც მქონდა, უნიშნელო, ვთქვათ, ჩამაკვეხა, ასე ვთქვათ, ნანამ თავის ფილმში. და რა კი ვესწრებოდი, რა თქმა უნდა, მახსოვს დოდო აბაშიძე და შეუძლებელია ეს
არ დამახსოვრებოდა და ეს როგორღაც ყურადღების მიღმა დარჩენილიყო. მახსოვს ის როგორც რაღაც ერთგვარი რაღაც ცენტრი, რომელიც თავის გარშემო იკრებდა, აი ესე მაგნიტივით იზიდავდა ადამიანებს, აი რაღაც ისეთი ხმაურიანი გუგუნა და აი რაღაც თითქოს ასხივებდა თავის გარშემო რაღაც აი ესე ძალიან დადებით რაღაც სხივებს, რომელიც აი საყოველთაო ესეთი სიყვარულის საგანი იყო, აი ასე მახსოვს ის. დოდო რატომღაც თავიდან ვერ ხედავდა იმ გადაწყვეტას ფინალისას, რომელსაც ნანას თავაზობდა. დგანან ზღვის პირას, მღერიან, რაღაც თავიდან ეს ერთგვარად მიუღებელი იყო. საკმაოდ ეს ნერვიული სიტუაცია მახსოვს სხვათა შორის ზღვის ნაპირას, მაგრამ საბოლოოდ რა ექნა რეჟისორს, რა თქმა უნდა, მთავარი როლის შემსრულებელი მას მიყავს მთელი ფილმი, აუცილებელი იყო ამ ბოლო სცენაში წარმოდგენილი ყოფილიყო, მაგრამ რა ექნა და აი გადაწყვიტა, რომ მაინც მის გარეშე, აი თავისი ჩანაფიქრი მაინც განეხორციელებინა. და ესეც უკვე აი ეს ნანას მონაყოლია, მე მართალია იქ ვიყავი, მაგრამ ზუსტად ეს მომენტი არ მახსოვს, ნანასგან ვიცი, რომ აი როდესაც მან დაავალა აი აბაულას წამოწყება, სიმღერის წამოწყება გურამ ლორდ-კიფანიძეს ერთ-ერთი მონაწილე გახდათ ასევე მთავარი, ესე დოდომო შეხედაო, უყურა ამ სცენასო, მივიდა გურამთან, აი ესე გაწია და თვითონ დადგა კამერის წინ და თვითონ შეასრულა და მართლაც არაჩვეულებრივად შეასრულა. დოდო იყო სული და გული ყველა საზოგადოების, ყველა სუფრის, იყო ძალიან მხიარული, მას მიყავდა ყოველთვის სუფრა ძალიან ხშირად ყოველ შემთხვევაში. სახლში, შინ, ოჯახში ის არ იყო რაღაცა ფეიერვერკი ურთიერთობების და გრძნობების, ეს უფრო გარეთ ხდებოდა. ოჯახში იყო საკმაოდ სერიოზული, ხანდახან მძიმეც კი. ძალიან საინტერესო იყო დოდოს რამდენჯერმე მოსვლა ჩემ სკოლაში. გამოძახებით იძულებული გახდა რამდენჯერმე მოსულიყო მშობელთა კრებაზე, უпростоრად მამათა კრება მოიწვიეს კლასის ბიჭების, ასე ვთქვათ, ცუდი საქციელის გამო და ძალიან სასაცილო ეპიზოდი იყო, როდესაც დოდო პირაპირ გადაღებიდან მოვიდა სკოლაში უნიფორმაში გამოწყობილი, მე მგონი მაშინ ციმბირელ პაპას იღებდნენ, თბილისში იღებდნენ მაშინ ამ ეპიზოდებს, პრაქტიკულად იმ ფორმაში, გრიმში და ამან გამოიწვია საერთო აჟიოტაჟი სკოლაში. ყველა მასწავლებელი გარეთ იყო გამოფენილი, რომ დოდო ენახათ, ყველა ესალმებოდა, ყველა მიდიოდა, ვიღაცები კოცნიდნენ და ეხლა ვიღა იტყო და რაღაცას ჩემზე ცუც. ისე რომ კრებამ ისე ჩაიარა, რომ ჩემზე პრაქტიკულად არაფერი არ უთქვა და ბოლოს იკითხა, მე რატო გამომიძახეთ, კაცო? თუ ეს ასეთი არაჩვეულებრივი ბავშვია და ხმას არ იღებს და კარგად იქცევა, უთხრეს, რომ არა, ცოტა ცელკობსო და ეხლა ცოტა უნდა იცელკოსო. ისე წავიდა. როგორც ფესვებში მისი გმირი მიდის. მერე ეს ძეგლი დაუდგეს. ერთხელ ვიღაცამ, რატომღაც ლურჯის საღებავი შეასრულა. ერთი ლაქაც არ შერჩენია. შემდეგ კვირას ბატონ ვასო გოძიაშვილს ავიხსენებ. დაბა, კარგად.